მოსაცდელში კვლავ ბევრი ელოდება თავის რიგს. მათ შორის ეს რამდენიმე ახალგაზრდაა, რომლებიც ჯიურის განსხვავებულ გამოსვლას პირდებ. გამარჯობა. გამარჯობა. რა ქვია? ავთო. დაიდან ხარ, თბილისიდან თუ? გურული ვარ. გურული ხარ, ო. და რით უნდა გაგვაოც ავთო? ალტოები. რითი? სალტოები? სალტოები. დაიწყე აბა. რამდენი წლის ხარ? 9. ერთი რაღაცა მაინტერესებს, რამდენი ხანია რაც ამ მითხარ დაკავებული, იმიტომ რომ ეს მართლა ბევრ მუშაობას მოითხოვს. მე პირადად 3 წელი ვარ დაკავებული. რამდენი წლისები ხართ? 19, 17, 15 და 9. ავტორსთვის არ არის საშიში. 9 წლის არის. ჰავი, თავშებლებსგან გვაქვს ნებართვა აღებული. და ეს ყველაფერი თქვენ ასწავლეთ? კი. არა, ნუ ძალიან იცი რა იყო, სერიოზულად მაგარი დონის ანახაობა. მე მაგალითად დასაწყისი იყო ძალიან ეფექტური. ხო, უცხოეთში მეგონა თავი, სადაც სპეციალური ეფექტებით მიუზიკლები იწყება ხოლმე. ხო, თქვენ რაც გააკეთეთ, ეს ნამდვილად საერთაშორისო ხარისხის შთაბეჭდილების მომტანია ამ მიმართულებით და ხოჭა. მეგონი იცით რა, პირდაპირ თქვა. იგა, რა თქმა უნდა, სამი კი მე ჯერ მეპარება. მადლობა. გილოცავ. ეს ნომერი მართლაც გამორჩეული იყო.